Batumis მოსახლეობა ბუნებრივი აირზე ერთიანი ტარიფის შემოღებას ითხოვს. Მოქალაქეების განცხადებით განსხვავებული ტარიფი დაბნეულობას და უკმაყოფილებას იწვევს. Დიფერენციაციასთან დაკავშირებით ინფორმაციის სიმცირის გამო აბონენტები განსხვავებულ ფასებს სოციალურ კლასიფიკაციას უკავშირებენ და ამბობენ, რომ მაღალი შემოსავლების მქონე პირები მეტ სიხდიან ხელმოკლე ოჯახები კი ნაკლებს. Სასურველია იყოს ერთიანი სისტემა და ერთიანი გადახდის ტარიფი. Სასურველია ნამდვილად. Ну, рашида гаяптеба. Ага ту ძველს ტარიფს დატოვებენ, ძალიან კარგია, თუ რაღაც შუალედური მაინც ხო იქნება, რა საშუალო ტარიფი და ამით შეღავათი გვაქვს. ჩემი აზრით უნდა შემოვიდეს, რატო უნდა იყოს ბარიერი ერთ სხვადასხვა ტარიფი მგონი არ არის მიღებული არც საზოგადოებისთვის, არც ჩვენთვის. Არის საზოგადოების ის ფენა, რომ უჭერს გადახდა. 10%-იანი დაკლება უნდა მოხდეს და ალბათ მისაღები იქნება ყველასთვის. საკითხი ერთ-ერთი განხილვის თემა იყო აჭარის უმაღლეს საბჭოშიც. საბჭოს თავმჯდომარემ განსხვავებული ტარიფების შესახებ მოსახლეობის ინფორმირებულობა სოკარ ჯორჯიასა და მერიას მოსთხოვა. მიმართავ აჭარის მთავრობას და მიმართავ ბათუმის მერიის ამჯერად საკრებულოს. იქნებ მომეხმარონ ამ საკითხის დადგენაში, გადაწყვეტაში, ჩემს ამომრჩეველს რა უპასუხო. ბათუმელებს აქვთ პრობლემები, ეს ვიცი, რომ არის იქ რიგები აი ამ გაზის შეყვანაზე. ამ დროისთვის ქალაქში ორი ტარიფი მოქმედებს. აბონენტები, რომელთა გაციფიცირება 2008 წლამდე მოხდა, ერთ კუბურ მეტრ აირზე 59.6 თეთრს იხდიან. 2008 წლის შემდეგ კი 59.7 თეთრს. სოკარ ჯორჯია გაზი აჭარაში აცხადებენ, რომ 2008 წლის გადაწყვეტილებით ორგანიზაცია სემეკის კონტროლის ფარგლებში ტარიფს საკუთარი ხარჯების მიხედვით განსაზღვრავს. განსაზღვრის დროს არის მრავალი კომპონენტი. Монацелობს ამაში მრავალი კომპონენტი, მათ შორის ბუნებრივი არის შესხედვის ფასი, მისი ტრანსპორტირების, შემდგომ განაწილების, მოსახლეობაზე მიწოდების და მხოლოდ ამის საფუძველზე იქნება ეს განგარიშება გაკეთებული, რომელმაც შეადგინა დღის დგომარეობით 59.7. საქართველოს პრემიერ-მინისტრი თებერვლიდან მოსახლეობას ბუნებრივ აირზე ტარიფის 10%-ით კლებას დაჰპირდა. გაზის ფასი 10%-ით უკვე შემცირდება თებერვლიდან და ჩვენ განვაგრძობთ მუშაობას და დიდი სურვილი გვაქვს და მე მგონი კიდე მოახერხებთ გაზის ფასის შემცირებასაც. სოკარ ჯორჯია გაზი აჭარაში აცხადებენ, რომ ერთიანი ტარიფის შემოღება ამ ეტაპზე დღის წესრიგში არ დგას. იმ შემთხვევაში, თუ კი საქართველოს ენერგეტიკის სამინისტროს მიერ ბუნებრივ აირზე ტარიფის კლება მოხდება, ისინი შესაბამისად დაემორჩილებიან.